ინფობათუმი დღეს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და გამორჩეულ სივრცეს ესტუმრა. ეს სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრი ლაკმოსია, სადაც წარმოიდგინეთ 450-მდე სხვადასხვა პროცედურა ტარდება. შეგიძლიათ ჩაიტაროთ ნებისმიერი სახის თმის პროცედურა, მაკიაჟი, წარბების კორექცია. თავაზობენ უმაღლესი ხარისხის მანიკურსა და პედიკურს, სადაც უსაფრთხოება პირველ ადგილზეა. სტერილიზაციის ყველა ნორმა დაცულია, რაც სრულ სიმშვიდესა და კომფორტს გიქმნით. რაც მთავარია, ლაკმოსს აქვს საკუთარი, ძალიან მყუდრო შიდა კაფე, სანამ პროცედურებს შორის ისვენებთ, შეგიძლიათ მიირთვათ ყავა, განიტვირთოთ და შემდეგ განაგრძოთ თავის მოვლის სასიამოვნო პროცესი. ეს სხეულის კორექციის ზონის ოთახია, სადაც უახლესი ინოვაციური ფრანგული აპარატი აიკუნი დაგხვდა. პროცედურის დაწყებამდე წამყვანი სპეციალისტი დეტალურად გიხსნით, რა სჭირდება თქვენ სხეულს. მასაჟიორის უმტკივნეულო, აქრობს ცელულიტს, აკეთებს ლიმფოდრენაჟს და მომენტალურად ჭიმავს კანს. რა თქმა უნდა, არ გამოგრჩენია სოლარიუმიც, იდეალური და უსაფრთხო რუჯისთვის. ხოლო რაც შეეხება ლაზერულ ეპილაციას, აქ დაგხვდებათ ბოლო თაობის აპარატი. რამდენიმე სეანსის შემდეგ არასასურველი თმის არსებობა საერთოდ დაგავიწყდებათ. სანამ წამოვიდოდით სალონის ბრენდ კონსულტანტმა დაგვათვალიერებინა თმის მოვლის პრემიუმ ხაზი და დაგვეხმარა ჩვენი თმის ტიპისთვის, ზეთისა და ნიღბის შერჩევაში. ერთ სივრცეში მიიღებთ სრულ ტრანსფორმაციას, რაც თავის მოვლისთვის გჭირდებათ. ლაკმოსი მდებარეობს ჟიული შარტავას 10 ნომერში.